Sophie Nijaradze-ის უცხოეთში პოპულარიზაციის მისი პრომოუშენის ქვეყნის პიარის და პოპულარიზაციის მიზნით საზოგადოებრივი მაუწყებლის მიერ შესაბამისი მომსახურების შესასყიდად თურქული კომპანია SADS გააფორმა შესაბამისი ხელშეკრულება, რომლის ღირებულება 802.100 ევრო გადასახადების გარეშე. საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრი მაუწყებლის იმ გადაწყვეტილებას კითხულობს, რომლის მიხედვითაც პირველმა არხმა ევროვიზიაზე მომღერალ სოფო ნიჟარაძის წარდგენა უნდა უზრუნველყოს. ევროვიზიის კონკურსამდე მომღერლის პოპულარიზაცია, პრომოუშენი და პიარი ქვეყანას 802.100 ევრო დაუჯდება. Ეს გადაწყვეტილება საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭომ მიიღო. Შორენა შავერდაშვილი ამბობს, რომ კრებას არ ესწრებოდა. Მიღებული გადაწყვეტილების შეფასებისაგან თავს იკავებს, თუმცა ამ საკითხზე ბევრი კითხვა აქვს. Თავარი არის ამ თანხის მიზნობრიობა, რამდენად მნიშვნელოვანია საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის და გასწიოს ეს ხარჯი. Კიდევ მეორე საკითხი, რამდენად თვითონ მთავრობას აქვს იმის საშუალება, რომ სპეციალურად გადაურიცხოს ეს თანხა საზოგადოებრივ მაუწყებლოს. გადაწყვეტილებას ხელს სამეურვეო საბჭოს თავმჯდომარე და საბჭოს 6 წევრი აწერს. Levan Gakhiladze სატელევიზიო კომენტარს არ აკეთებს და ამბობს, რომ სხდომის დანიშნვის შესახებ საბჭოს სრული შემადგენლობა იყო გაფრთხილებული. 800.000 ევრო რატომ არ უნდა გამოიყოს იმაზე, რომ პრომოუშენი გაუკეთდეს მომღერალს, რომელიც საქართველოს წარმოადგენს? გიგანასარიძე საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს სხდომას ესწრებოდა და გადაწყვეტილებასაც მოაწერა ხელი. ნასარიძე ამბობს, რომ ევროვიზიის კონკურსის მნიშვნელობიდან გამომდინარე გამოყოფილი თანხა მინიმალურია. თანხა, რომელიც მისი პრომოუშენისთვის გამოიყო, როგორც ჩვენ გვითხრეს, ძალიან ცოტაა შედარებით სხვა მეზობელ ქვეყნებთან, რომლებიც თანხებს ხარჯავენ თავისი კონკურსანტების პრომოუშენისათვის. შესაბამისად, ეს არის რაღაც მინიმალური თანხა, როგორც აგვიხსნეს, იმისათვის, რომ კარგი პრომოუშენი გაუკეთდეს ჩვენ მომღერალს და გარანტირებული ქონდეს მაღალ ადგილებზე გასვლა. წარმოუდგენელია, რომ ჩვენ თავს მივცეთ იმის უფლება, ეს უფუნება, რომ ასეთი ამ რაოდენობით თანხა დავხარჯოთ ისეთ კონკურსზე, როგორიც არის ევროვიზია, რომელიც არ წარმოადგენს არანაირ ღირებულს მუსიკალურ სამყაროში. Turkuli kompania Cosmo Organization TIC, რომელმაც თითქმის 1 მილიონ ევრო სოფო ნიჟარაძის პოპულარიზაცია უნდა უზრუნველყოს, საქართველოს მთავრობამ შეარჩია. ასევე მთავრობამ გასული კვირის ხდომაზე გადაწყვეტილება იმის შესახებაც მიიღო, რომ საჭირო თანხა პრეზიდენტის სარეზერვო ფონდიდან გამოიყოფა, რადგან საზოგადოებრივ მაუწყებელს ბიუჯეტში ეს თანხა გათვალისწინებული არ ჰქონდა. პრეზიდენტის სარეზერვო ფონდიდან გამოყოფილი თანხა საზოგადოებრივი მაუწყებლის ანგარიშზე ჩაირიცხება. Turkul კომპანიასთან კონტრაქტის პირობებს კი საზოგადოებრივი მაუწყებელი უზრუნველყოფს. სამეურვეო საბჭოს წევრები დაქირავებულ თურქულ კომპანიაზე ზუსტ ინფორმაციას არ ფლობენ. ეს არის, როგორც მოგვიყვნენ, თურქულ-ინგლისური კომპანია, ძალიან გამოცდილი, სწორედ მსგავს პიარ კამპანიებში. ჩემთვის ასევე უცნობია, რა კრიტერიუმებით შეარჩიეს თურქული კომპანია, რომელსაც საზოგადოებრივი მაუწყებელი დაიქირავებს ამ პროექტისთვის. Turkul კომპანიაზე, რომელთანაც საზოგადოებრივმა მაუწყებელმა კონტრაქტი უკვე გააფორმა, ინფორმაცია არ მოიპოვება არც ინტერნეტში. გახდება თუ არა ეს კომპანია მილიონი ევროს სანაცვლოდ ქართველი კონკურსანტის გამარჯვების გარანტი, 29 მაის გადაწყდება, როცა სოფო ნიჟარაძე ნორვეგიის დედაქალაქ ოსლოში ევროვიზიის კონკურსზე საქართველოს სახელით გამოვა.